მიხეილ საგარელის შემოგვიერთდა წამობრძანეთ თქვენი კუთვნილი ადგილი გამარჯობა ბატონო მიხეილ სტიქიასთან მაქვს საქმე აგერ სასწორი ორი ჰაერისტიქის წარმოებული ნიშანი აბა ესე იგი მე როგორ ვახსოვე ბატონო მიხეილ კი 15 წუთი გვაქვს ძალიან კარგი მოვასწრებ თემა ესე იგი თავად გაანათ თემა გამოაცხადეთ ახლა თემა თემა ესე იგი ხო გვაქვს ხოლმე ჩვენ ვის როგორი სიყვარულის ბედი აქვს ვის როგორი ფულის შოუნის ვინ ეჭვიანია ვინ წარმატებული ვინ წარუმატებელი მაგრამ ზოდიაქოს რომელი ნიშნები არიან შინაბერები ანუ რო დაიბადები მომენტალურად რო შინაბერა თავიდან რო იცი რომ შინაბერა ეგ ზოდიაქოთია შინაბერა იქ ხო და შინაბერა ხა შიში რო დაეწყო უკვე პალიკა ბატონი მიხეილს უუსვამს ხას იმას რომ ეს არის პირობითი და აპრიორი არ ნიშნავს რომ არა ზოდიაქო ხა თავისთავად აბა რა ჩემო კარგებო სანამ აქ თემაზე ვისაუბრებთ მე მინდა მაინც პატარა გაფრთხილება გავაკეთო იმიტომ რომ ჩვენ მაინც სარგებლობთ პრინციპით ვის გაფრთხილებულია შეერაღებული ბატონო წინ გვაქვს შაბათი კვირა და ორშაბათი სამი საკმაოდ რთული დღეა გაითვალისწინეთ შაბათ-კვირას ჩვენ გვაქვს მარს ურანის დაპირისპირება ცისკაბადონზე და მარსი არის კონფლიქტი და ურანი არის მოულოდნელობა ამიტომ მოულოდნელი კონფლიქტის მოულოდნელი ჯანმრთელობის გაუარესების მოულოდნელი დაუშვათ მანქანასთან დაკავშირებული ტრაუმულავარიული სირთულეების შეიძლება სახში რაღაც საყოფაცოებ რომ მოულოდნელობები არა სასიამოვნო ამის ტენდენცია მაღალი, ამიტომ გავაფრთხილდით ჯანმრთელობას, ურთიერთობას და ასჩენკო. და ეს დაგვირგვინდება ორშაბათს ახალმთვარეობა. ახალმთვარეობა ხსენება ასე ცოტა აი ეს სამი დღე გავიაროთ განსაკუთრებით თხილად. მერე უკვე სიტუაცია დაიწყებს დალაგებას და დამშვიდობას სამყაროში. ეხლა რაც შეეხება უკვე ამ თემას, რომელიც ჩვენ გვაქვს, ხო, კონკრეტულად, მოდი აღვნიშნოთ, რომ თემა საინტერესოა, ოღონდ ესე მოდით ნუ მიუდგებით რომ აი მაინც და მაინც ესეა არა დრამატიზირებთ 1000 ფაქტორია ხა ჩემო კარგებო რა ფაქტორებია აღზრდა საოჯახო გენეტიკური მხარე მეორე მშვენი ფაქტორი პირადი ჰოროსკოპი საჩვენ და დავინახოთ რა წყობა და ეხა პირობში სიყვარულის მმართველი პლანეტა არის ვენერა ხო სად მოხდა შენ შეიძლება მაგათაც სასწორი ხარ სასწორს არ ახასიათებს შინაბერობა მაგრამ თუ ვენერა შენ დავდების მომენტში მოექცა ქალწულში აი გარე უკვე მაღალი ალბათობა ამისა ხო აი ესეთი დეტალებია რომელიც გასათვალისწინებელი ამიტომ მოდი ასე ვთქვათ ის რასაც ჩვენ ახლა ვამბობთ ეს არის ზოგადი და არა კონკრეტული დაავადება შევისპინეთ თავარი არის ახლა მიდრეკილნი ვინ არიან ყველაფრის ხო ახლა ამას დავიწყოთ პირველად და იმასაც ვიტყვით ჩვენ არა მარტო მიდრეკილი მაგრამ რამ შეიძლება განაპირობოს რის განიყოს აპროვოცირება ეს ფაქტორი აბა რა ეხა ვერძი პირველი მაგალითად ნიშანი ხო აქ ეხება მამაკაცებს ქალბატონებს თანაბრად ეს მომენტი ანუ ვერძის მთავარი ფაქტორი არის რა რომ პროცენტულად ითვლება რომ ვერძი არ გვაძლევს დიდი რაოდენობით შინაბერებს არ გვაძლევს ეს ნიშანი აქტიური ენერგიულია ისეთი მოყვარულია სიყვარულისა და ასე შემდგომ არა სიჯუტე ახლა ბერსშის ეს ცალკე თემა მაგრამ მოდი ახლა ერთი რამ აღვნიშნოთ აი რა რის გამო შეიძლება ვერძი მაგალითად არ გათხოვდეს ან რა შეიძლება მოახდინოს ეს პროვოცირებული ზეგავლენა პირველი ვერძს უყვარს მოდი ეს თქვა აქტიური ენერგიული ადამიანები თუ აი ესე მოხდა რომ მის ცხოვრებაში ესეთი ადამიანი არ შეხვდა რომელიც არის უშიში არის მებრძოლი მაგალითად ქალბატონისთვის ცედი მამაკაცი ან დამოუკიდებელი ან დაუშვათ მას არ შეუძლია საკუთარ თავზე ინიციატივის აღება ვერძი ქალი მთლიანობაში თვითონ ლიდერია მაგრამ ჭირს ერთი უბედურება აი მაგალითად თუ მან იპოვა ადამიანი მამაკაცი რომელიც დაუშვათ მასზე ძლიერია ხო კარგი მაგრამ თუ ვერ იპოვა ის აღარ მოწონს ეხლა რა ხდება ანუ ვერძზე ძლიერი უნდა იპოვოს თუ ის სუსტია თუ ის მტირალაა თუ ის წუწუნაა და ესეთი თუ შეხვდა აი ამ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ არ გათხოვდეს ქალბატონია დაუშვათ ხო იმიტომ რომ არ უღირს ესეთ ადამიანთან ხო ის უნდა იყოს დამოუკიდებელი იმასთან უნდა იგნოს რომ კაცი ყავს გვერდით თვითონ უნდა იყოს დამოკიდებული იმ მეორე ნახევარს აი დამოკიდებული თუ არა ყოველ შემთხვევაში შეიძლება დამოკიდებულიც არ იყოს ვერძი იმიტომ თვითონ ძალიან დამოკიდებელია მაგრამ გვერდით უნდა გზნობდეს მაგალითად ყავს ძლიერი ადამიანი რომლის იმედი ყოველთვის ეგება ხო და რაც თავარია ორივე უნდა იყოს ძალიან აქტიური ერთად იმოგზაურონ, ერთად იარო მუდმივად ბიზნეს ანუ მოსაწყენი ადამიანი არ უნდა იყოს. ვერ იტანენ მოსაწყენ ადამიანს, იმიტომ რომ ვერძი ჩქებს, ცეცხლის სტიქია, ენერგია, ხო? აი ესეთი უნდა იყოს ვერძი სახში რო შეხვალთ, თქვენი მომიტორად იგრძნობთ, რომ კედლების ტემპერატურა სხვანაირია, ვიდრე სხვებთან. ცხელია, იმიტომ რომ ნიშანია ესეთი. სუჩქებს და სულ ენერგია ტრიალებს, ხო? ამიტომ მოსაწყენ ადამიანებთან, უინტერესო ადამიანებთან და არა დამოუკიდებელ ადამიანებთან ამის შანს ურთიერთობა არ უნდა. ამის შედეგი
რადგან თუ არ მოხდა ხარ ახალგაზრდული წლები უნდა გავეთვალისწინოთ ახალგაზრდულებში ადამიანს შეიძლება ბევრი შეცდომა მოუვიდეს ხო და ამ დეტალებს არ მეაქცევს ყურადღება მაგრამ მე უკვე აქცევს და თუ ესეთი ადამიანი ვერ იპოვა უბრალოდ შეიძლება გადადოს რომ კარგი ალბათ მე იქნება ალბათ მე აი ეს მე ან მოვა ან არა ეხლა რა ხდება ეხლა კურო აი ვინ არის ყველაზე ასე ვთქვათ ამ ტანი ამ კუთხით კურო იტანს ნებისმიერ პარტნიორს და გითხრათ ასეთია ისეთია რაოდენო ხარ ოჯახის ნიშანია ძალიან მომთმენია არნახულად აი შეუძლია აიტანოს უმძიმესი ცხოვრებისეული პირობები ხო აი მე ძალიან ბევრს ვიცნობ კუროებს რომელიც მაგალითად გაყოლიან ისეთ მამაკაცებს ამ პირიქით მამაკაცებს ეხება ხო სადაც პერსპექტივა საერთოდ არ ეღო მაგრამ ნელ-ნელა ერთგულებით თანადგომით გვერდზე დგომით ერთობლივად ააშენეს ძალიან კარგი ოჯახები სამსახურებიც იშოვეს და ასეა თუ ისე აეწყოს ცხოვრება ანუ კუროსთან შეიძლება ყოველთვის რაც უნდა სირთულეები იყოს რა სიყვარული ქვია მეორე თავარი სიყვარული რასოგვიძლია პირველ რიგში მაგრამ შეიძლება აი ამ დონეზე ძალიან კარგი საოჯახო ურთიერთობებს დაწყო ამიტომ კუროს შორის ძალიან იშვიათია შინაბერები ძალიან იშვიათი ტყუპებს რაც შეეხება აკას მოდი მოა დაგერყავ თავის ზოდიაკო ხო აქო და მანამ კუროა პატეცემოლო მაყურებელი ახლა მივადექით ეხლა ტყუპ 2.3 სად არ მყავს მინდა გითხრათ რომ ტყუპებს შორის თითქმის ვერ იპოვით შინაბერებს ეს ნიშანი არის ძალიან კომუნიკაბილური ძალიან მსუბუქი ხასიათით არასოდეს არავის არ ამძიმებს თავისი პრობლემები თუ აქ არასოდეს არავის არ გადააყრის პირიქით ცდილობს რომ იუმორში გაატაროს ყველაფერი რაღაც სასაცილო სიტუაციას შექმნის ლამაზად კარგად თან წვინმაღალი ორატორია მონაცემები გადასარევი გონება მახვილი არნახული ამიტომ უშვიათად ერთადერთი პრობლემა აქ რა ამ ნიშანს პრობლემა არის შინაგანი გაორება აი პარტნიორი ხაორება მაინც ბოლოს ამიტომ ხშირად მეუბნებიან ეს ადამიანი ვის ცხოვრობს მაგალითად ტყუპებთან ასე ბოლომდე მაინც ცხოვრობთ 20 წელია ბოლომდე მაინც ვერ გავიგე დილით ისეთია საღამოს ასეთია ნუ ეს ამათვის და მაგრამ ნიშანი მთლიანობაში მსუბუქია საინტერესოა გონება მახვილია და რაც თავარია რაც არ უნდა პრობლემა შეექმნათ პრობლემას არ გექმნით გამოხდა მე გადაწყდება აი მის საყვარელი ფრაზა და მართლაც ყველაფერს ეშველება. ამიტომ აი მათ საყვარელი ფრაზა. ამიტომ ტყუპებთან იშვიათად პირიქით ესეთი ნიშანი ძალიან მოწონთ, იმიტომ რომ ესეთი ქალბატონები ძალიან მსუბუქები არიან ურთიერთობებში და ძალიან სასიამოვნო. და საერთოდ ტყუპებს გაითვალისწინეთ რა კიდე ერთ საინტერესო თვისება. ტანწერწეტები არიან ცხოვრების ბოლომდე. იშვიათად რომ თქვენ დაინახოთ ტყუპები ძალიან მსუქანი, ან რაღაც ისეთი ჩამძიმებული ეს იშვიათად ხდება. ამიტომ ტყუპები იშვიათია რომ შენაბერების ფორმით თქვენ იპოვოთ. ეხლა რაც შეეხება კირჩხიბს, კირჩხიბისთვის თავარი არის რა? ოჯახი, ტრადიცია, მშობლები. აი, უყურეთ რა მომენტია ახლა. ხო, ახლა აი პატარა კირჩხიბიც კი აი ახალგაზრდა გოგონა დაუშვათ ბიჭუნა ხო? თავიდან აკვირდება თავის სასწავლო პარტნიორებს, აბა როგორი დამოკიდებულება აქვს მშობლებისადმი? ან მისი მშობლებისადმი, როგორ იქცევა? პატივს ცემს თუ არ ცემს? დაუშვათ როგორია ოჯახისადმი მისი დამოკიდებულება. აი ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ კირჩხიბის პირველ რიგში ჭირდება მეოჯახე ქალი. მართალია ჩვენ ყავს აგერეთ კირჩხიბი ოპერატორი ყავს ხა წინ, რომელიც თუ ის ქალი დაუშვათ სამზარეულოში არ ვარგებს თვითონაც კარგად გააკეთებს საჭმელებს და იქით გადარევს და ასწავლის, ხო, ეს მომენტები ალბათ არ ეშლება და პრობლემა არ არის. მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, აი აკვირდებიან, ის ქალი როგორ იქნება ოჯახში, ამდენად მოფუსფუსე, სამზარეულოში, რამდენად აი ბავშვებთან მიმართებაში, ხო? აი კირჩხიბმა თუ ეს დაინახა დამთავრებული, ამიტომ ეს ნიშანი არ ითვლება ისეთ ნიშნად, რომელიც არის მაგალითად შინაბერა, არა, ძირითადად პოულობს აი ესეთ ტიპის ადამიანებს, ოღონდ თუ ესეთი ვერ იპოვა, აი შინაბერობა რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს. თუ არ შეხვდა ცხოვრება ესეთი ადამიანი, რომელსაც უყვარს ოჯახი, მშობლები, ახლობლები და ტრადიციები. აი ეს არის მთავარი, რამაც შეიძლება აი დაუშვათ დატოვოს ესე რომ ითქვან ნულზე, მაგრამ ეს იშვიათად ხდება. რაც შეეხება ლომს, ლომი მოდი ასე ვთქვათ იმპერატორია, მოეხსენებოდა სიყვარულის სიმბოლოა. ამიტომ ლომისთვის უმთავრესი არის აი მთავარი ფაქტორი სიყვარული. თუ მან ჭეშმარიტი სიყვარული ვერ იპოვა,
სხვა რაღაცაზე შეიძლება ვერ დახუჭოს თვალები. მოდი ასე ვთქვა. ხო, აი ხო ამბობენ ხოლმე, რა მოხდა ახლა დახუჭე თვალები და რაღაცა აიწყობა და მე რაღაც შეეჩვევით ერთმანეთს. აი ლომისთვის ეს კატეგორიულად მიუღებელი პრინციპია. ამიტომ მთავარია მისთვის სიყვარული და ურთიერთობა შვილებთან. თუ მან ვერ იპოვა პარტნიორი, რომელსაც უყვარს შვილები, ბავშვები და არა აქვს მასთან სიყვარული, ამ შემთხვევაში ხდება შინაბერა. მაგრამ ლომებს შორის მაინც მინდა გითხრათ სტატისტიკით არ არის ბევრი შინაბერა. არიან, მაინც ცოტა. და მხოლოდ ამ პრინციპის შედეგად. ეჯრობთ კარგად მივდივარ. კი, ეხლა რა შეიძლება ქალწულს. აი მივადექით ვინ არის მთავარი შინაბერა. რა თქმა ამას ქალწული. აი უბრალოდ იმიტომ ვქვია, იმიტომ რომ მოთხოვნათა ზემაღალი ნუსხაა ყველაზე მეტად პარტნიორისადმი. ვის პარტნიორი უნდა იყოს გარეგნულად სიმპათიური, ეთიკური, ელეგანტური, დახვეწილი, დასუფთავებული, დამოუკიდებელი, შრომის უნარი, ნებისყოფიანი, არც ერთი ღირსშესანიშნავი თარიღი თანაცხოვრები და მასთან უნდა გამორჩეს პატივისცემელი ტრადიციების, საწესრიგებების და მორალური ეთიკური ნორმებისა და ამავდროულად. ქალწული პირველი, აი როგორც კი შეხვდებით, ხო, პირველი გეყურებთ ფეხსაცმელზე. აბა, პრიალებს ყველაფერი, აბა ყველა ღილი გააქვთ, გაუთავებული ყველა დეტალი მნიშვნელოვანია. თმა დავარცხნელი გააქვთ თუ როგორ ხართ? აი, რა თქვენისთვის აბსოლუტურად უმნიშვნელოა დაუშვათ, ხო? მისთვის აი ახლა ულაშებს რო ისწორებ, ეს მოეწონებოდა ქალწულს მაგალითად. აბა როგორ, ჩემო კარგო. ქალწული ყველა დეტალს ამშვენებს და სისუფთავის წესრიგის ნიშანი. ამიტომ ამ მოთხოვნათა ნუსხას ძალიან ხშირად ვერ აკმაყოფილებენ. და ამიტომ ეს ნიშანი ყველაზე მაღალი რაოდენობის შინაბერებს გვაძლევს, იმიტომაც ქვია ქალწული. ხო, აი ეს არის მისი მთავარი პრობლემა. ხელი განაპირობა. სასწორებს, მოდი ასე ვთქვათ, ნაკლებად, შინაბერობა ნაკლებად არ არის ესეთი ქალწული ნიშანი, ოღონდ არის დეტალი, ქალწული გვერდით ყავს, ხო? კი. თუ ამ ადამიანის დაბადების მომენტში სასწორისა ვენერა, სიყვარულის პლანეტა მოხდა ქალწულში და არა სასწორში ამ დროს. აი ამ შემთხვევაში შეიძლება კონდეს ეს ქალწულისებრი ელემენტები, მაგრამ სასწორი პრინციპში ისე როგორც ტყუპები, მსუბუქია, შვიდია, დიპლომატიურია, ყოველთვის კომპრომისულია რთულ სიტუაციებში, ამიტომ სასწორთან ურთიერთობა ძალიან ადვილია. საკმაოდ საამურია, ერთ-ერთი რაც შეიძლება რამაც შეგაწუხოთ, ზოგჯერ მისი გაორებები ისევ. აი ეს არის და ეს. ეხლა მოდი რაღაცაზეა დამთმობი და კომპრომისებზე წამსვლელი, რომ ეგერთი გაორება ავიტანოთ ახლა. არა, ეხლა მოდი ეხლა სხვანაირად თქვა, დათმობაც არა და დათმობაც. ყუროც შეიძლება დათმოს ყურომ, მაგრამ ცოტა ჯიუტი. სიჯიუტის გადალახვა მოუწევს. სასწორი არა, სასწორი ადვილად თმობს, ყოველთვის მზად არის კომპრომისთვის თან დიპლომატიის ენით. აი ეს არის ზამთარი. ზუსტად. ეხლა რა შეხება მორიელს, აი ვისთან არანაირი კომპრომისი არ გექნება თქვა, მორიცხულია. მორიელმა თავის უნდა გაატაროს ბოლომდე. ძიმე ნიშანია, საერთოდ ხშირად ამბობენ ესე, რომ მორიელთან თუ გაქვთ საქმე, რძე უნდა დალიოთ ხშირად, რომ შხამი გაანეიტრალოთ, რომელსაც იგი დროდადრო შეგიშხაპუნებთ. მოდი ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ ამის და მიუხედავად, მორიელი ძალიან კარგი მეოჯახია, გიждდება ოჯახზე და როგორია იცით, აი სიყვარული თუ აქვს, ბოლომდე მიდის ამ სიყვარულში. ოღონდ ერთი დეტალია, რომელიც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ. სხვებისთვის ნაკლებად, მისთვის კი ინტიმური ურთიერთობა. მორიელს უნდა ძლიერი პარტნიორი, იმის გარდა რომ კარგი მეოჯახია, ძლიერი სექსუალური პარტნიორი უნდა ყავდეს. აი ხშირად მინახავს მე, რის გამო სხვაჩვენს ხვდები ქალბატონებს ზოგჯერ. აი რის გამო არ აყავთ კარგი, ასე ვთქვათ, მეოჯახე ქმრები. იმიტომ რომ მეუბნება სექსში სუსტია. აი ეს მარტო მორიელი გეტყვის მაგას. მიხვდით? ამიტომ არ არის მაინდამაინც ესეთი ნიშანი, რომ თქვა, რომ ოჯახს ვერ ქმნის და შინაბერების დიდ რაოდენობას გვაძლევს. არა, მაინც ქმნის და მაინც თავისას აღწევს, მაგრამ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი. უბრალოდ სხვა მომენტია ამას. თუ პირად ურთიერთობებში ინტიმური ურთიერთობა არაა სათანადო დონეზე, მაშინ იპოვის საყვარელს. მაგრამ ისე რომ ოჯახი არ დაანგრევს. აი ესე ძალიან ხშირად ხდება ჩვენ მორიელებში. გაითვალისწინეთ, აუცილებლობა არ არის, მაგრამ ტენდენცია მაღალია. რაც შეეხება ახლა მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანს. საკმაოდ კარგია. ძალიან კარგია მშვილდოსთან ურთიერთობა ყველას მოწონს, იმიტომ რომ ძალიან მხიარულია, იუმორით ახსოვს, გონება მახვილია, ძალიან აქტიურ ენერგიულია, გინდ ქალი, გინდ მამაკაცი. ამიტომ მათთან ურთიერთობა არის, მაგრამ გაგიკვირდებათ. ცოტა მეტია სხვებისგან განსხვავებით შინაბერები და რას ის შემთხვევაში. ორი ტიპის მშვილდოსანია. ერთი არის ძალიან ერთგული, აი მისი ოჯახია ყოველთვის ძალიან კარგი, მეორე არის მოსეირნე მშვილდოსანი, რომელსაც აქვს სია ჩამოწერილი სახში თავისი სასიყვარულო გამარჯვებებისა და იმით ცხოვრობს. ამიტომ აქედან გამომდინარე, ზოგს ორი ტიპია, ხო? თუ თქვენ შეხვდეთ ეს მშვილდოსანი, რომელსაც ორი უკიდურესობა, რო? ხო, აი ორი უკიდურესობა. ერთი ტიპია, რომელსაც ოჯახი აფსარ წარმოადგენს და ამიტომ ისინი გვაძლევენ სწორედ ამ პროცენტ შინაბერებისა, მაგრამ მთლიანობაში მეორე პროცენტი უფრო მაღალია, რომელიც ქმნის კარგ ოჯახურ ურთიერთობას.
ურთიერთობებს. მივადექით ხისკას, რომელიც ქალწულის მერე ყველაზე მეტად გვაძლევს შინაბერთა დიდ რაოდენობას. და რატო? იმიტომ რომ ქალწული ძალიან ზედმეტად სერიოზულია პირადი და სასწავლო ურთიერთობის მიმართ. არნახული პასუხისმგებლობა აქვს ხისკას. ამის მიმართ და მისთვის ამნიშნულია რა? პირველი იპოვოს ესეთი ადამიანები, ვისთანაც აქვს კარიერული წინსვლის კუთხით საერთო ინტერესები, ერთმანეთის თანადგომა, რომელიც არის ასევე დასუფთავებული, დაპეწკინებული, მოწესრიგებული, ეს ამნიშნული ფაქტორია და რომელთანაც უნდა გქონდეს ასევე ფინანსური ერთიანობა. მოდი ესე ვთქვა, თუ ეს არის, მაშინ ეს ურთიერთობა იქნება ძალიან მყარი ცხოვრების ბოლომდე, მაგრამ ერთი მომენტია, ნადრევად თუ არ დაქორწინდა ხისკა, ყველაზე გვიან ქორწინდება ეს ნიშანი. დაახლოებით 30 წლის მერე. მაგრამ მოდით ახლა ესე ვთქვა, რატოა ცუდი 20-დან 30 წლამდე. აი 20-დან 30 წლამდე გვაძლევს ყველაზე მეტ შინაბერას ხისკა. ან ადრე ხოვდებიან 20-მდე. ან მერე 30-ის მერე როცა უკვე დაალაგდებიან, უკვე კარიერა დაწყობილი და აი მერე უკვე ქმნიან კარგ ოჯახს. მოდი ესე ვთქვათ, ხო? მაგრამ მაინც რაოდენობა არის საკმაოდ მაღალი. მესამე ნიშანი, რომელიც გვაძლევს ყველაზე მეტ შინაბერას, ეს არის მერწყული. და რატო? მერწყულისთვის თავარი არის თავისუფლება, შემოკარგება, ხო? და ის ქვეცნობიერად გრძნობს, რომ ოჯახი ეს არის თავისუფლების შეზღუდვა. ამიტომ ქვეცნობიერად გაურბის ამას ხშირად. აი როცა ვეკითხები მერწყულებს, აი რატო არ ქმნით ოჯახებს? ნუ იცი რა, არ ვიცი, კატას რაღაცას ვერ ვიპოვე პარტნიორი, არ გეუბნება ზუსტ. როცა მე ამას ვეთქვი, აი მე რეწევს ფირს, იცი რა მართალია. ქვეცნობიერად ისინი გაურბიან თავისუფლების შეზღუდვას, რომელიც ოჯახიდან მოდის, სასწავლო ურთიერთობებიდან მოდის, ხო? და მე როცა უკვე გაიგებენ, რომ ირგვლივ კაცო ყოფი ყველა მისი მეგობარი და ოჯახი და შვილები ყავს, შვილიშვილები და ეს მარტო დადის. აი მე მეუნდება ხოლმე უკვე სადღაც 40 წლის ასაკში. მაგრამ მე ან იპოვის და ან არა თავის მეორე ნახევარს. ამიტომ თუ ნადრევად არ მოხდა მისი დაქორწინება და ესეთი ადამიანის შეხვედრა, მე დიდი რაოდენობა მერწყულებისა, ვინც უფრთხილდება თავის თავისუფლებას, ამით ცხოვრობს, მაგრამ რჩება მარტო, სამწუხაროდ, ხო? და მერწყული ხშირად მეუბნება, იცი რა, ვერავითან, აი ქალბატონები ხშირად ვერავითან მე მამაკაც, რომელიც მუდმივად მაკონტროლებს. და მუდმივად ხა იმას მეკითხება, ეხა სადა ხარ, როდის მოხვა, ამას მერწყულები ვერ იტანენ და ამას გაურბიან ხშირად. რაც შეეხება თევზები შეეხება, რომ იყოს დაუშვათ შინაბერა, არიან მათ შორის პროცენტულად შეიძლება მე-4 ადგილზე გავიყვანოთ ეს ნიშანი, მაგრამ მთლიანობაში მაინც ოჯახი უყვართ, მოსიყვარულე ნიშანია, თბილი ნიშანია ურთიერთობის კუთხით, ამიტომ თევზებთან ყველა პრინციპში კარგად გრძნობს თავს იმ კუთხით, რომ ოჯახისთვის ძალიან კარგია, მსუბუქია, საყვარელია და თან. ცოტა მტირალა? მტირალაცა ესეც ზოგჯერ საჭიროა, მოდი ესე ვთქვათ, რა ხა სულ ის უხეშობა ვერძის არ არის ყოველთვის, ცოტა უნდა წაიტიროს, რომანტიზმი შემოიტანოს, ხო? მაგრამ თავარი არის რა, რომ თევზები მეგობარიც არის. მეუღლეც არის, ინტიმური პარტნიორიც არის, მამაც არის და დაც არის და დედაც არის. ყველაფერი ერთად არის სახში. ამიტომ ურთიერთობა ლაგდება უნივერსალური საბოლოო ჯამში. ნიშანი ყოფილა. ხო, აი ეს მოკლე ინფორმაცია, რომელიც ზოგადია, შევაკარგოთ, ასე ზუსტად ნუ მიიღებთ ერთ საკუთარ თავთან, რომ აიდოც ესე უნდა იყოს, იმიტომ რომ ბევრი ფაქტორი მოქმედებს, მაგრამ ტენდენციები ესეთია. საინტერესო კი. სამი ყველაზე კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ესე ვინ არის შინაბერებში, ლიდერი არის ქალწული, მერე მოდის თხისკა და მერწყული. აი სამი ნიშანი. კი ბატონო. გაფრთხილებულები, შეიარაღებულები ვარ. გასაგები, მაგრამ როგორც ყოველთვის ვამთავრებთ ხოლმე სიყვარულით, სითბოთით, დადებითად უყურებთ ერთმანეთს და ყველაფერი კარგად. ბატონ მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.